ქართულად ცნებაში გამართული ბრიფინგის დეტალები ჩვენი კორესპონდენტი თორნიკე კვერენშხილაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. დღეს არჩევნების შემდეგ პირველად ერთმანეთს შეხვდნენ მიხელ სააკაშვილი და ბიძინა ივანიშვილი, მხარეებმა ისაუბრეს როგორც საშინაო, ასევე საგარეო პოლიტიკაზე. შეხვედრას ჩვენთან სტუდიაში აფასებს საარჩევნო და პოლიტიკური ტექნოლოგიების კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელი კახა კახიშვილი, რომელიც ახლა ჩვენი სტუმარია. მოგესალმებით ბატონო კახა, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. რა მოლოდინები არსებობდა ამ შეხვედრაზე და როგორ ფიქრობთ, რა შედეგის მომტანი იქნება ზოგადად? ეს ის შეხვედრაა, რომელიც ბუნებრივია უნდა შემდგარიყო, ვინაიდან ვიცით, რომ მთავრობის ხელმძღვანელი იქნება ბატონი ბიძინა ივანიშვილი. ამავდროულად მთელი მთავრობაც მის მიერ იქნება დაკომპლექტებული ამ როლში. ჯერჯერობით კიდე პრეზიდენტი იმყოფება თავის თანამდებობაზე და ესვა და არ არის ამოწერული, მაგრამ ბუნებრივია, რომ ეს იყო შეხვედრა, უფრო პირველი შეხვედრა, რომელიც მიუთითებდა უბრალოდ აიმ აუცილებელ შეხვედრას და არა მაინც და მაინც, როგორც ვატყობ, ორივე მხრიდან სურვილი არ იყო ამ შეხვედრის. Ну, მნიშვნელოვანი ეტაპი იწყება ახლა, მთავრობის გადაბარება. ჩვენ ვიცით, რომ ის აბსოლუტური ძალაუფლება დამთავრდა და ჩვენ ნახეთ კიდევაც პრეზიდენტის სახეზე პირდაპირ იყო, რომ არ იყო ახლა კმაყოფილი იმითი, რაც ხდებოდა და იდგა ისე, აი როგორც პრინციპში ძალიან დაძაბული, იმიტომ რომ მან იცის, ჯერ ერთი ძალიან ბევრი ზედმეტი რამე ელაპარაკა საარჩევნო კამპანიის პერიოდში საკუთარ ოპონენტს, მიუხედავად იმისა, რომ ოპონენტს არ უხმარია ესეთი სიტყვები და შეურაცხყოფილი ეპიტეტები. და ახლა წარმოიდგინეთ, სამი თვე ინტენსიურად, მანამდე ერთი წელი ინტენსიურად ლანძღავდნენ, არ ვიცი, ყველანაირი სიტყვებით და ახლა ცოტა რთული იქნებოდა უკვე შეხვედრა, თან ისეთი მდგომარეობიდან შეხვედრა, რომ ძალა აქეთაა. ის ის შეხვედრა არ იყო, რომ დაუშვათ ძალა ეგძნო და შეხვედროდა. მან იცის უკვე ძალიან კარგად რამდენი ბევრი საქმე გაფუჭებული, ძალიან მალე გახდება საზოგადოებისთვის ცნობილი, ამიტომ რაღაც უფრო დაშავებული ადამიანის პოზიციიდან იდგა ის და მისი გუნდი, იმიტომ რომ ერთის ხრივ ჩანს პირდაპირ, რომ უნდათ ძალაუფლების შენარჩუნება, ცდილობენ შეიძლება რაღაცა კონფიგურაციების შექმნას, რაღაცა ვარიანტებს განიხილავენ პარტიების, ახალი პარტიების შექმნაზე, იმიტომ რომ ფული აქვთ, ფული აქვთ, გავლენა აქვთ ტელევიზიების მეშვეობით, ჯერჯერობით, რომელიც მათ პროპაგანდირებას ამ პროპაგანდირებაზე მუშაობს, ქონება აქვთ, რაღაც სტრატეგიულ ობიექტებში ბიზნესში წილები აქვთ, მაგრამ ერთი არ აქვთ, ნდობა აღარ აქვთ ხალხის, ამიტომ და არამხოლოდ ნდობა, უბრალოდ მოაბეზრეს აი ამ ძალიან ხისტი პოლიტიკით თავს ხალხს. ამიტომ ახლა ძალიან რთული დილემის წინაშე არიან. არ იციან როგორ მოახდინონ რეაბილიტაცია, იმიტომ რომ თავიდან ბოლომდე ყველას მიმართ, მოსახლეობის მიმართ აგრესია, იმიტომ რომ არც ერთი არ გამოირჩეოდა განსაკუთრებული ზდილობით ხალხთან ურთიერთობის დროს. რაც შეეხება მეორე მხარეს, ბუნებრივია მეორე მხარე უკვე ძალაუფლებას გრძნობს. ახლა ჩვენ ნახეთ, რომ ადამიანი, რომელიც ხელმძღვანელობს მთავრობას, რომელიც უხელმძღვანელებს მთავრობას, გამოირჩევა ძალიან სერიოზული ანალიტიკური აზროვნებით. ეს თვითონ ოპონენტმაც კი გაიგო, იმიტომ რომ ყველა მაინც ასეთ შედეგს არ ველოდებოდით, მოდით პირდაპირ ვთქვათ. მე მგონი კოალიციაშიც არისო ის მოლოდინი ამ შედეგის, რომ როგორი შედეგიც დადგა და ეს შედეგი ალბათ მხოლოდ ერთმა კაცმა იცოდა, იმიტომ რომ საარჩევნო კამპანიას თუ შევხედავდით, სხვა შედეგის მომტანი საარჩევნო კამპანია იყო, კაცმა ისე დაგეგმა ყველაფერი, რომ ბოლო წუთს გახდა ცნობილი საერთოდ როგორი კონფიგურაციით მოვლენ ისინი პარლამენტში, ხო, უნდა ითქვას ესეც აუცილებლად. და ამიტომ ეხლა ერთის ხრივ ისინი ცდილობენ რეაბილიტაციას, მაგრამ მეორეს ხრივ ძალიან კარგად ხვდებიან, რომ არც ისეთ ადამიანთან აქვთ საქმე, რომელიც ამ ყველაფერს ვერ გათვლის, ამ ყველაფერზე არ აქვს გათვლილი და ამ ყველაფერზე არ აქვს პასუხი. მით უმეტეს პოზიციებიდან გამომდინარე, თუ ვიმსჯელებ აქეთ მხარე, რომ ბუნებრივია უფროს ჯანსაღ პოზიციაზე დგას, ვინაიდან არც არანაირი დანაშაული მათ ზურგს უკან არ არის და არც არანაირი დარღვევა. ბუნებრივია ასენი უფრო მყარად არიან, ვიდრე ის. ხო, წარმოიდგინეთ, თან ამდენი წლის მანძილზე რაღაცა პრობლემები შექმნეს. თან დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ახლა ძალიან სურპრიზი გველოდება მოსახლეობას იმ ინფორმაციასთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენ არ ვიცოდით და ძალიან მალე გახდება ჩვენთვის ცნობილი. თან კიდე ლანძღავდნენ ბოლო სიტყვებით. ახლა როგორები უნდა ყოფილიყვნენ შეხვედრაზე დაუშვათ პრეზიდენტის გუნდი და პრეზიდენტი და სრულიად მეორე ვითარებაში იყო ამ შეხვედრის დროს უკვე ქართული ოცნების ლიდერი, იმიტომ რომ
ერთია რომ არანაირი ლანძგვით პოლიტიკა არ მიმდინარეობდა პირიქით, ყოველთვის კონსტრუქციულად იყო და საუბრობდა რომ მხოლოდ დამნაშავეებზე იქნება აქცენტი, დანარჩენებზე არავიზე. არასდროს არ უთქვია მას ისეთი სიტყვებით არ მიმმართია იგივე ნაცმოდროობის მხარდამჭერებისთვის, როგორც ნაცმოდროობა ეძახდა მთლიანად ოპოზიციურ სპექტრო, ჯოჯოები, მუმიები, ტარაკანები და ვიცი კიდე რა აღახსენდებოდ. ანუ ბუნებრივია იდგნენ ძალიან ცუდ როლში და თვითონაც გძნობდნენ ამ როლს, მაგრამ მეორეა ფული აქვს და არიცენ ახლა როგორი რეაბილიტაცია, როგორ მოახდინონ რეაბილიტაცია, იმიტომ რომ სამწუხაროდ 9 წლის მანძილზე ძალიან სერიოზულად მოახერხეს საკუთარი თავის კომპრომენტაცია. პირველიდან დაწყებული ბოლო ადამიანამდე, ვინაიდან არ იყო მიდგომები და ხალხმა ეს შეემჩნია და ძალიან ადრეც მიხვდა ხალხი ამაზე, მაგრამ ანუ არ იყო მოლოდინი ესეთი, რომ აეთყობა წააგებენ, ფიქრობდნენ რომ კიდე 30-40 წელი ხელისუფლებაში იქნება და ვინაიდან არ იყო ოპოზიციაში ის ადამიანი, რომელიც შეძლებდა ჯერ ერთი პირველ რიგში ძალიან სტრატეგიულად დაგეგმოს მთელი საარჩევნო კამპანიის, მეორე რიგში სათანადო ფინანსურად აღჭურვილი, რომელიც გაუწევდა მათ ოპონირებას, იმიტომ რომ მთელი სახელისუფლებო ვერტიკალი ხომ აბსოლუტურ ძალაუფლებაზე და პოლიტიზირებული იყო, ხო? ანუ ხა შეხვედრის მერე გაკეთდა მოკლე კომენტარები ორივე მხრიდან და ბიზნესმენი შუმა თქვა, რომ ორივესთვის მნიშვნელოვანი პრიორიტეტია ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაწევრიანება. კიდევ ერთხელ დაადასტურა. თუმცა მიხელ სააკაშვილმა თქვა, რომ არის ფუნდამენტური განსხვავებები სხვადასხვა მნიშვნელოვან საკითხებზე. როგორ წარმოგიდგენთ ეს განსხვავებები რო არ ყოფილიყო? ეს განსხვავებები რო არ ყოფილიყო ფუნდამენტალური, არც ამდენი ადამიანი არ მისცემდა ივანიშვილს ხმას. ზუსტად ამიტომაც რომ ფუნდამენტალური განსხვავებებია, ზუსტად ამიტომაც რომ სულ სხვადასხვანაირი გეგმები იყო ქვეყნის განვითარებისა და ხალხისადმი მიდგომისა, ამიტომაც კი ვეთანხმები აბსოლუტურად არაფერი ისეთი არ უთქვია. აბსოლუტურად ვეთანხმები, რომ ფუნდამენტალურად განსხვავდებიან ერთმანეთიდან და ერთმანეთს რომ ყოველთვის ფუნდამენტალურად განსხვავდებოდნენ და არასდროს არ მოხდეს მათი რაღაც შერწყმა, იმიტომ რომ მოლოდინი სულ სხვა არის და როგორც ჩანს ესეთი მოლოდინი ალბათ იქნება გამართლებული, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში დრო გვიჩვენებს. რაც შეეხება საგარეო პოლიტიკას, ახლა ადამიანმა რამოდენიმე ჯერ გაუსვა ხაზი, როგორც თვითონ პირადად, ასე მისმა გუნდის წევრებმაც. ახლა ჩვენ ხომ ვიცით, რომ ეს რიტორიკა რუსეთი, მოსკოვი, პუტინი, მედვედევი, ეს ყველაფერი არის მოგონილი რიტორიკა. ჯერ კიდე დრო წინ გვაქვს, საბოლოოდ კიდე გაირკვევა, ვინ რა თამაშს თამაშობდა რუსულ-ქართულ ურთიერთობის როლში. მე ვფიქრობ, რომ არც ერთი ოპოზიციური მოქმედი პარტიის ლიდერი არ იყო, რომელსაც რეალურად უნდა და ხელისუფლებაში მოსვლა, რომელიც არ იყო მონათლული პრორუსულ აგენტებად. მე არ მახსოვს საქართველოს არჩევნები, არ მახსოვს 2004 წლის მერე არჩევნები, როდესაც არ დაემთხვა არჩევნებს კავკაზი რაღაცა 2005 და ეს კავკაზი როტომღაც ყოველთვის პირიქით ხელისუფლების ისკულზე ასხავდა წყალს, იმიტომ რომ მობილიზაციას ახდენდა ხელისუფლება მთელი რესურსის მოსახლეობის. ასე რომ ეს კიდევ ბევრი რამე გაირკვევა, ვინ რა როლი ითამაშა და ვინ რა გეგმის ერთი ნაწილი შეასრულა. ამიტომ ახლა ადამიანმა განაცხადა, რომ იქნება კურსი იქი და სხვა კურსი უბრალოდ შეუძლებელია საქართველოს კონდეს, მაგრამ ეს არ გამორიცხავს და ბუნებრივიც არის, რომ რუსეთთან ურთიერთობა უნდა დალაგდეს. იმიტომ რომ ეს არის ჩვენი მეზობელი, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ სტრატეგიული რაღაც ვერტიკალის შეცვლის გამო უნდა დალაგდეს. ახლა მეზობელთან შეიძლება მეზობელთან არ იყოს ყოველდღე ტაშპანდურში, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ არ ელაპარაკებოდა და სულ რაღაც ქვებს ესროდა ფანჯარაში. ამიტომაც ძალიან ბუნებრივი პოლიტიკაა და ვფიქრობ, რომ აქ არაფერი ისეთი აბსურდული და ისეთი ძალიან ახალი ჩვენთვის არ ითქვა. ერთი წელი ადამიანი იმეორებს ამას უბრალოდ. მეორე ნაწილია, რომ ის პროპაგანდისტული მანქანა მთელი ტელევიზიებით და შიდა ექსპერტებით და არასამთავრობოებით, რომლებიც ემსახურებოდნენ იმ სისტემას, ცდილობდნენ ამ იარაღების დამკვიდრებას, მაგრამ გამახსენეთ რომელიმე პოლიტიკოსი ვის მიმართაც ეს არ იყო. ჩვენ ფილმებიც გვახსოვს, სხვადასხვა შპიონური რაღაცა ფილმები, მოკლემეტრაჟიანი, მძაფსუჟეტიანი, მაგრამ ეს ხომ ვიცით, რომ ყველაფერი უბრალოდ რიტორიკაა და მეტი არაფერი. და არის ის თავარი საკითხი. ეს ხათაშორის ბიძინა ივანიშვილი მასთან პირადად განაცხადა, რომ აი ესეთი დამოკიდებულება არ გვექნებაო, როგორც აი ამათ კონდათო და ეს ახლა მეტი რაღა უნდა უთხრას. მე ვფიქრობ, რომ ძალიან სერიოზული გამარჯვებული პოზიციიდან ელაპარაკებოდა და თვითონაც მიხვდა, იმიტომ რომ მე დარწმუნებული სააკაშვილს პრეზიდენტობის შემდეგ ასე არავინ არ ელაპარაკებოდა. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ყველა როგორც უკვე პრეზიდენტს კი არა, როგორც მეფეს ესაუბრებოდა. გვაყვედრი და კიდევაც, როდესაც რაღაცა ღონისძიებაზე მიდიოდა, გვაყვედრი და აი ყაზბეგში ოპოზიცია არ ამოდისო, მე ამოვდიორ. თითქოს ის როდის ხო პრეზიდენტია და უნდა ავიდეს, რა ბუნებრივია, ხო? მაგრამ ნუ ახლა ბიძინა ივანიშვილის ესეთი მკვეთრი მესიჯები, რომელიც მან გააკეთა
მის თანდასწრებით შეხოთაშორის და არა ზურგს უკან, იმიტომ რომ მაგასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, კაცი ზურგს უკან საუბრობს თუ პირში საუბრობს. მაგალითად, ჩემთვის უფრო ღირსეულია თუ რამე სათქმელი გაქვს პირში თქვა, ვიდრე რაღაცა სახელი არ თქვა და ის ჩვენი კოლმეონების თავმჯდომარე ჯოჯო რო არისო და მუმია რო არისო. აი ესეთ სტილში ყოველთვის ყოველ შემთხვევაში არ უსაუბრია და მე ფიქრობ ამითი უფრო ღირსება და დაასტურა კიდე ერთხელ. ბატონო კახა, როგორ ფიქრობთ, რა არის თავარი საკითხები როგორც საშინაო ისე საგარეო პოლიტიკაში, რომელშიც ვერასდროს შეთანხმდება ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება? რა შეექნებათ მუდმივი ანტაგონიზმი ამ ხარეებს? საგარეო პოლიტიკაში მე მგონი არანაირი ანტაგონიზმი არ არსებობს, ეხლა კიდე გასარკვევია ნაციონალური მოძრაობა რა გეზი ჰქონდა თავიდან ბოლომდე, იმიტომ რომ ფარი იყო უბრალოდ 2004 წლიდან მათხელში ნატო, ევროსაბალატლანტიკური ალიანსი, ევროპა, მაგრამ მეორე ხრი ყველა ის რეფორმა, მთელი სისტემა როგორც ყალიბდებოდა, აბსოლუტურად არანაირად ახლოსაც კი არ იდგა იმ ევროპულ ღირებულებებთან, რომელზეც ჩვენ გვესაუბრებოდნენ. უბრალოდ ძალიან კარგად გამოაჩინეს ორი ფასადი. ერთი ფასადი იყო ევროპელებისთვის, რომ ჩვენთანა ვართ, ჩვენ გვინდა ნატო, ჩვენ გვინდა ევროპული ინსტიტუტები და ამას ლობისტების მეშვეობით ახერხებდა კიდევაც, იმიტომ რომ ვიცით, რომ ამ გლობალური პოლიტიკის გამო ძალიან ბევრია ისეთი კიდე გაყიდული ჩინოვნიკი ევროსაბჭოს სტრუქტურებში და ევრო სტრუქტურებში, რომლებიც ამას ამ ბევრ დარგველაზე თვალს ხუჭავდნენ, მაგრამ მეორეა. ამავდროულად ჩადიოდა სინგაპურში და იძახდა, რომ თქვენაირად მინდა ვიყო, ჩინეთში ჩადიოდა და იძახდა, რა კარგად ცხოვრობთო და ჩვენ ზოგიერთი პარტია გვინდაო, ჩამოვაყალიბოთო, ძლიერიო და ერთიო. ყველასთან საუბრობდა, რომ მეც ესე მინდაო, აგერ ლუკაშენკომაც ხო თქვა, ჩემთან საუბრობდა SNG-ში შესვლაზეო. ეს სახეა, მაგრამ მეორეა, რომ რეალურად როგორი კურსი ექნება. ხო, დამერწმუნებით ალბათ და დამეთანხმებით, რომ უბრალოდ დამეთანხმებით, რომ ევროპა შეუძლებელია თავისუფალი სასამართლოს გარეშე. ევროპა შეუძლებელია ადამიანებთან ასეთი მიდგომის გარეშე. თქვენ გამახსენეთ რომელიმე ქვეყნის პრეზიდენტი, რომელიც საკუთარი მოსახლეობის რაღაცა ნაწილს დაუშვათ და რაღაცა თვითონ თვლიდა, რომ თუნდაც 10%-ია. რომელიც ესაუბრება, რომ თქვენ ხართ ჯოჯოები, მუმიები, მარგინალები, თქვენ შემატარებელში არ ჩაჯდით, თქვენ კორუმპირებული ჩარეცხილები ხართ. ესეთი რიტორიკა ევროპაში არ არის. ესეთი რიტორიკა მე მახსოვს რევოლუციის შემდეგ, როდესაც საბჭოთა კავშირში მოვიდნენ წითელ გვარდიელები. ეგეთი რიტორიკა იყო, მაგრამ ევროპის ქვეყნებში როგორ შეიძლება პრეზიდენტმა თქვას, რომ მე ოპოზიციაში მივდივარ? ნუ ეხლა ხო ნონსენსია, როდესაც მოქმედი პრეზიდენტი, მოქმედი პრემიერ-მინისტრი, მოქმედი გუბერნატორები, უშიშროების საბჭოს მდივანი, მოქმედი პარლამენტი ის თავმჯდომარე იძახის, რომ ოპოზიციაში მივიდიო ვისთან? მოსახლეობის 80%-თან. გამოდის, რომ კიდევ ერთხელ დაადასტურეს, რომ ამ წლის მთელი წლების მანძილზე ისინი იყვნენ უბრალოდ საკუთარი გუნდის პრეზიდენტებით, საკუთარი გუნდის გულშემატკივრებით და ჩვენ უბრალოდ ისე ვიყავით რა, ვინც გავძლებდით, დავძლებდით, ვინც ვერ გავძლებდით და ვერ გავძლებდით და ეგ ადა ძალიან ბევრმა ვერ გაძლო. სამწუხაროდ ჩვენ ნახეთ კიდევაც, რომ იყო რაღაც ისეთი სისტემა შექმნილი, რომ აბსოლუტურად სახელმწიფო არ ზრუნავდა იმ ადამიანებზე, რომლებსაც დაუშვათ თვითონაც თვლიდა, რომ არ არიან ღირსნის საჯარო ხელისუფლებაში მუშაობის ან ბიზნესის კეთების, თუმდაც მაგრამ საერთოდ არ ზრუნავდა, არ აინტერესებდა. ის კი არა, ბოლო წუთშიც კი, როდესაც მნიშვნელოვანი არჩევნები მოდიოდა, იმაზე კი არ ისაუბრეს, რომ იცით რა, ვინც სამსახურის გარეშე ხართ დარჩენილები, როგორც ცივილიზებულ ქვეყნებში რაღაცა თანხას მაინც დაგინიშნავთ, მანამ სამანამ სამსახურს გიბა. არ აღრიქცოთ ხო. ისედაც ვიცით რა რამდენია საჯარო სამსახურის საჯარო სამსახურში და დანიშნე, ვინც არ არის, ყველა აღსარიცი, იმიტომ რომ ბიზნესი რეალურად აღარ არსებობდა. მთელი შუა გაკრეფილი იყო, ხო? ვიცით, მიზანმიმართულად ხდებოდა შუაფენის განადგურება ამ წლების მანძილზე, რომ შემდგომში ვაუჩერებზე ფქვილზე და ერთ ზეთზე იყოს დამოკიდებული ნახევარი სახელმწიფო. სამწუხაროდ ძალიან დიდი რესურსით მოსული ხელისუფალმა ვერ შეძლო ხალხის ნდობის შენარჩუნება იმ პატარა მონაკვეთშიც, რომელსაც ქვია მეორე ვადა, იმიტომ რომ რეალურად მათ იმხელა რესურსი ჰქონდათ და ისეთი გარემო დახვდათ, რომ არც ისეთი ძლიერი ოპოზიცია კი არა, საერთოდ არ იყო ოპოზიცია და ოდნავ მაინც ხალხი რო ეფიქრათ, დღეს ყველანაირი კონფიგურაცია იქნებოდა. და კიდევ ერთ შეკითხვა, რომელიც უკვე ახალ მინისტრთა კაბინეტს ეხება, თითქოს უკვე ფორმირებულია და მინისტრების სავარაუდო ვინაობა ცნობილია, დასახელებულია რამდენიმე კანდიდატი. როგორია თქვენი ზოგადი შეფასება? იცით როგორ, ახლა მე ცოტა მიჭირს ისეთ მინისტრთა კაბინეტზე საუბარი, რომელიც ჯერ კიდევ დამტკიცებული არ არის და არ შეუდგა არანაირ საქმიანობას, ახლა მინისტრი და ნებისმიერი საჯარო მოხელე უნდა შეაფასო მას შემდეგ, რაც ნახავ მის გადაწყვეტილებებს. თუმცა იმაზეც შეგვიძლია ვისაუბროთ, რომ ახლა იმის დრო არ არის და მე ვიცი, რომ ამ მინისტრ
მომხდარებს ყველას დახვდება ძალიან მძიმე მემკვიდრეობა. ხო, პირდაპირ ნებისმიერ სამინისტრო რო ჩავიარო, 8 წლის განმავლობაში შენდებოდა სისტემა, რომელიც იყო პოლიტიზირებული. ნებისმიერ სამინისტრო არ აქვს მნიშვნელობა, ნებისმიერ სამინისტრო იყო პოლიტიზირებული. არ ინიშნებოდა ამ სამინისტროში არავინ, საშუალო რგოლშიც კი თუ არ ქონდა დადასტურებული პოლიტიკური გემოვნება მართველი პარტიის მიმართ. შეიძლება გულში არ ქონდა ესეთი დაუშვათ არჩევანი, მაგრამ ნუ ესე რომ არ ეთქვა, ყოველ შემთხვევაში იქ არ დაინიშნებოდა და ახლა წარმოედგინეთ რამ და მთელი სამინისტროები გადასულები იყვნენ რაზე? მინისტრის და მინისტრის მოადგილეების KP-ებში, ტაშფანდურებში, VIP კლასის ავტომანქანებში, მივლინებებში და ეს მთელი ბიუჯეტები ხო იხარჯებოდა, ხო? ახლა წარმოედგინეთ რამ ძიმე ვითარებაში დახვდება სამინისტროები ხელმძღვანელებს, ერთი ხრივ ისინი ვერ განთავისუფლებენ და განაცხადეს კიდევაც რომ არც განთავისუფლებთ საშუალო რგოლს, მაგრამ მეორე ხრივ ახლა ცოტა რთული იქნება, ჩვენ ვიცით რომ ყველა შემთხვევაში შეეცდებიან ამ 6 თვის მანძილზე რაღაც პრობლემების შექმნას, იმიტომ რომ ხომ ვიცით როგორ მუშაობდა დაუშვათ იგივე ნაციონალური მოძრაობა ამ 8 წლის მანძილზე საკუთარ ოპონენტებთან გადავლენ რაღაც არაჯანსაღი ოპონირების რეჟიმში, იმიტომ რომ ჯანსაღი ოპონირება ძალიან კარგია ნებისმიერი ხელისუფლებისთვის, იმიტომ რომ ვერ იგძნოს დაუშვათ საბოლოოდ რაღაც აბსოლუტური ძალაუფლება. ჯანსაღი ოპონირება პირიქით ძალიან კარგია ქვეყნის განვითარებისთვის, მაგრამ კიდე არის არაჯანსაღი ოპონირება, რომელიც პრობლემების შემქმნელია, ხელოვნური პრობლემების შემქმნელია. ასეთ პირობებში ჩვენ ვიცით რომ შეიძლება მოხდეს. მეორეა რომ მთელი სამინისტროებში დაშლილია მთელი სამინისტროები, პოლიტიკური გადაწყვეტილებები იყო მიღებული წლების მანძილზე სასამართლოში, პროკურატურაში, ნუ სასამართლო არ არის აღმასრულებელ ხელზე, მაგრამ პირობითად ვიძახი ხო წარმოიდგინეთ რა დონის პრობლემა სასამართლო, როდესაც კონსტიტუციურად არის დამოუკიდებელი შტო და მეორე ხრივ ვიცით 8 წლის მანძილზე რომ თავიდან ბოლომდე პოლიტიზირებული იყო და ნუ რეალურად ყავს ახლა მოსამართლეები თანამდებობებზე ჯერ კიდევ რომელმაც ჩაიდინეს სისხლის სამართლის დანაშაული, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც საუბრობთ უკანონო პატიმრებზე, მოდით ის არ უნდა გავაიწყოს რომ ის უკანონო პატიმარი საპატიმრო დაწესებულებაში განაწესა უკანონო განაჩენის გამომტანმა. აქედან გამომდინარე ახლა ერთია რომ მათ ვერ მოხსნი და ჩვენ ნახეთ რომ სრულიად ესეთ ჩვეულებრივ შემოთავაზებაზე ივანიშვილის მხრიდან რომ იქნებ პრეზიდენტი გადადგეს რომ უფრო მალე დავიწყოთ რეფორმა და ქვეყნის კონფიგურაციის შეცვლა შიგნით, თქვენს რომ აუ ეს რა ის რა გაბედეთო დემოკრატიაზე რამ ხელაზე წულა და ახლა წარმოედგინეთ ვიმემ რომ თქვას რომ იქნებ სასამართლომ თავმჯდომარემ დატოვოს თანამდებობა. ახლა იტყვიან ნახე მესამე სახელისუფლებას ებძვის რა უფლება გქონდა, მაგრამ მეორე მხრივ ასეთი სასამართლოს დატოვება არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს სასამართლო არ იყო სასამართლო, ეს სასამართლო იყო რაღაცა. მე მგონი თვითონ მოსამართლეებმაც იცოდნენ, მოსამართლეები არ არიან, უბრალოდ ნოტარიუსები ბეჭდებს ურტყავდნენ იმ გადაწყვეტილებას, რა გადაწყვეტილება ჭირდებოდა კონკრეტულ ამა თუ იმ უწყებას, იმიტომ რომ მარტო პროკურატურაზე არა საუბარი. ადმინისტრაციული დავების დროსაც არასდროს არ გამოირჩეოდა სასამართლო მაინც და მაინც პიროვნების სასიკეთოდ გადაწყვეტილების მიღებაში, თუ საქმე ეხებოდა სახელმწიფოს. ერთად ეს სასამართლო სად მუშაობდა ნორმალურად, მეორე მეზობელი ერთმანეთს რო უჩიოდა. აქ ჩემი ღობე უნდა იდგეს, შენი ღობე უნდა იდგეს, სადა სახელმწიფო ინტერესი არისო, იქ პრობლემას არ ქმნი. მაგრამ მეორე ეს სისტემა არის. იცით რომ პროკურატურა მთლიანად პოლიტიზირებულად ღიღებდა გადაწყვეტილებებს. მთელი ეს საპროცესო შეთანხმებები, მთელი ეს უკანონო საქმეები, აღძრული საქმეები, ეს მთელი მტკიცებულებების გაყალბება, ამას ჭირდება სტრაფი რეაგირება, ამას ჭირდება სტრაფის შესწავლა. იგივე ეხება იუსტიციის სამინისტროს. ძალიან ბევრი ნორმატიული აქტია შესაძლებელი ქვეყანაში, იმიტომ რომ რეალურად აბსურდული სამართლებრივი ვაკუუმია დღეს და აბსოლუტურად ყველა დარგში პრობლემა დახვდება ყველა მინისტრს. ძალიან შევდივარ ყველა მინისტრის მდგომარეობაში, იმიტომ რომ რეალურად აწყობილ სამინისტროებს არ ჩაიბარებენ, მაგრამ მეორეა არც ის კარტბლანში აქვთ, როგორც ჰქონდა დაუშვათ ნაცმოძრაობას მას შემდეგ, როგორც შესაძაც მოვიდა ხელისუფლებაში და ჩვენ ნახეთ კიდევაც ახლა დღეს რომ ვიღაცა საუბრობს რომ ეს რაზე წელა ჩემზე და როგორ შეიძლება ვიღაცა მირეკავს და მაწუხებს, ეს ის ხალხია რომლებიც კი არ აწუხებდა ტელეფონით, რომელიც კაბინეტში უარდებოდა და ეუბნებოდა დროზე აქედან გაიქეცი ეს ჩემი თანამდებობაა და დაჯდებოდნენ ხოლმე და მართავდნენ რაღაცებს და დღეს ეს ხალხი ჩაგრულება და მაგრამ მეორე ამის დაშვება არ შეიძლება, კი მაგრამ ესეთი კარბლაში ხო არ აქვს ასეთ ვითარებაში, როდესაც მთლიანად ახლა ნახეთ მთელი ის ტელევიზიები, რომლებიც წლების განმავლობაში რაღაცა ოპერებით გვაცხოვრებდნენ და ნახევარი საქართველო ფიქრობდა ბრაზილიაში რომელიღაცა ფილმის
მთავარ როლში მყოფი, როგორ მოიყვანს ცოლს თუ არ მოიყვანს ცოლს, დღეს გადავიდნენ თურმე პოლიტტოკშოუებზე და მთელ საინფორმაციო გამოშვებებზე. რატო? ეს ხომ ვიცით, რომ ჯანსაღი ოპონირებისთვის არ გაკეთდება. ხა წარმოიდგინეთ, ყოველთვის იქნება რაღაცა კომპრომენტაციის, დისკრედიტაციის რეჟიმი. არა ჯანსაღი, თორე ჯანსაღი თუ იქნება, მეც მომხრევარ, რა თქმა უნდა, უნდა იცოდეს საზოგადოებამ ყველაფერი, რაც ხდება მთავრობაში. მე მაგალითად მაგის მომხრევარ. მეორეა, რომ არ ვარ მომხრე, როდესაც ჯერჯერობით სისტემაში შეიძლება პოლიტიკური ნიშნით იყოს დანიშნული ვინმე, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ სამართალდამცავ სისტემაზე, ჯერჯერობით საქართველოში არ არის მყარი საფუძვლები, დემოკრატიული საფუძვლები, რომ შეიძლება შინაგან საქმეთა მინისტრი ან რომელიმე ძალოვანი მინისტრი იყოს მაინც და მაინც პოლიტიკური თანამდებობის პირი. ეს უნდა ნელ-ნელა ეტაპობრივად მესმის, რომ ამ გარდამავალ ეტაპზე ძალიან რთულია მაგის გაკეთება, მაგრამ ნელ-ნელა უნდა მოხდეს ისე, რომ უფრო პროფესიონალები იქნენ, დანიშნულები, რომელიც პოლიტიკასთან არ ქონდათ კავშირი. რატომ? იმიტომ რომ შემდგომში ამათ არ ქონდათ სალაპარაკო, რომ პოლიტიკური ნიშნით იღებს სამინისტრო გადაწყვეტილებას. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მაყურებელს შევახსენებ, მეცხრე არქის კითხვებს პასუხობდა საარჩევნო და პოლიტიკური ტექნოლოგიების კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელი კახა კახიშვილი. ჩვენ კი პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში რეკლამის მერე ვბრუნდება.